შეიძლება იცით ყველა. დავიწყებ ჯანმრთელობით, რომელიც ყველაზე აუცილებელია ყველა ჩვენ. დღეს რა მიზანი რა, რომ ნები ყველა ჩვენთაგანი ფეხზე დაგვაყენოს. ჩავწერ მას, რას ნიშნავს? ეს ვისია? ვინ ხართ თქვენ? ვინ ხართ ეს გაგვეცანთ? ხო, აცადე რა, ინტერვიუ და მერე მე თუ გინდა შენ დაელაპარაკე რა. თხოვნაა ეხლა ჩვენი რა. განათლება ახალგაზრდების საყურადღებოდ, ვიცით ჯანდაცვა, რომელიც უფასო იქნება, რა თქმა უნდა, მედიკამენტები, რომლის ფასიც დღევანდელ პირობებში 700%-ითაა მომატებული. წარმოიდგინეთ, ბატონი ბიძინა და ეს გუნდი, რომელიც უნდა მოვიდეს და აუცილებლად მოვა, გვირდება, რომ ეს ფასი დავა. მოსული ვარ, რათა მხარი დავუჭირო ბიძინა ივანიშვილის ქართულ ოცნებას და ავირჩიოთ ლანჩხუთის რაიონიდან ჩვენ დეპუტატად თემურ ჩხაიძე. ვერ შევძახდებით ვინც არიან. ლანჩხუთის გურიას ვეტერან ფეხბურთელთა გუნდი და ასევე აცამის სიმბოლური გუნდი. ნახოთ. ბურთი დავით უგრელიძე გადააწოდა თემურ ჩხაიძეს. თემურ ჩხაიძემ წინვალე. ოჰოი, რა ლამაზია. ჩაწოდება! თემურ ჩხაიძემ დაუგდა! ფეხბურთსაც რო არ შევეხო, არავით არ იქნება. როგორც ყველაფერი ფეხბურთის შესასვლელია საქართველოში, შეგნებულად არ დავდივარ და არ ვსაუბრობ ფეხბურთზე და საერთოდ სპორტზე, იმიტომ რომ ჯერ ქვეყანა და სამშობლოა გადასარჩენი და მერე უნდა მივხედოთ, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პრიორიტეტი იქნება სპორტი. ყველამ ერთად ვიზევნებდით განათლებას.